საქართველოს სატრანსპორტო დერეფნისთვის აშენებული ქარხანა რუსთავში ნავთობპროდუქტების გადამამუშავებელმა საწარმომ დაიწყო მუშაობა, რომელიც საგზაო ბიტუმს აწარმოებს. ამდრომდე ასფალტის უმთავრესი კომპონენტი ქვეყანაში მხოლოდ იმპორტირებული იყო. ახლა კი ახალ ქარხანას ადგილობრივი ბაზრის 60%-ის დაკმაყოფილება შეუძლია. საწარმოში 30 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განხორციელდა, ქარხნის აშენება კი სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში განხორციელდა. რუსთავის ქარხანა საგზაო ბიტუმთან ერთად სხვა ნავთობპროდუქციის გამოშვებასაც გეგმავს. Slăbiz ganvaloba și ufuncțio dar cenil teritoria ze nafto producte bis gadama mușaobeli carhana așenda. Americul standard abit agebuli sat armo, partnereps umaglesi haris his sagzao bitumis mito de bas tavazops. Romelic asfaltis umtavras component armo ad gânzda, gzis saparis haris scansa zros. Tavare are sistrum, ce înșe guzlia, mi-o dat bitumim. Im temperaturul de optimal condiția și ușoală țarmă e băsru, mă și ulep irda pirda, aici spus, anul ăsta cu magal temperatura și leba asus graduse, copii bitom. Și asta, mă i s-a zilus, mă s-a și ulep băsru, magal cirde bă măscălă, la cațchă leba, ca da mușe bă da așa. Grația are matuș zalian mungebiani. Bitumi, zogadat, saczau infrastructuru proiecte, și este un nișnovani componente, ce este zalian nișnovani, rocoi, ca nași gaix, n-ar nișnul, i-a țarmă, romelice. Cam ușor. Scăris care în producție este chestie ușoară, ce în infrastructură, să acționăm infrastructură, proiecte bizgan, forțele băs. Rusăvșii naftop gădăm amușaubeli, carhnis așteneba săhăm tipo programis parglebșii gan forțelda. Compania să cutrebași at hectaram de teritoriu gădăeța. Idiaram de nime factor sucavșirdeba. Ertertim tavari să transporto derepnis funcția, romelit tavistavad moitxovda, zlauri să transporto infrastructurii sarsebobas. Vicepremierma economicii sadam dgradi gan vitarebis ministrma dres, cuecanași chariscia naftop productebis auzileblobaze isaupra. Es să transmuslu tanhodrașia, ce este economicul, gagbe tanda biznep tan. საწარმოში განხორციელდა 30 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია, როგორც ჩვენთვის ცნობილია, სულად არის შესრულებული ის ვალდებულებები, რომელიც ინვესტორებმა სახელმწიფოს მიმართ აიღეს, როდესაც მათ გადაეცათ აწარმოე საქართველოს ფარგლებში ეს ტერიტორია და ბევრად არის, რა თქმა უნდა, გადაჭარბებული იმ მინიმალურ მოთხოვნებზე ეს ინვესტიციები, თუმცა როგორც ჩვენ მოვისმინეთ, გეგმები საკმაოდ ამბიციურია და კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია განხორციელდება. Საგზაო ბიტუმი აქამდე სრულად 100%-ით იმპორტირებულ ნედლეულს წარმოადგენდა. კომპანია გეგმავს წელსვე ბაზრის 60%-ი აითვისოს. პარტნიორებს ექნებათ შესაძლებლობა კონკურენტუნარიან ფასად ქვეყანაშივე ევროსტანდარტების შესაბამისი პროდუქცია შეიძინონ. იზრდება სარკინიგზო ინფრასტრუქტურის სიმძლავრეებიც. ჩვენ ბიტუმს ვყიდულობთ საგზაო 60-ის მოწყობისთვის, ასფალტის წარმოებისთვის. ჩვენ ორი ქარხანა გვაქვს ჩვენი არსებული. დღეს თუ მოხდება ამ იმპორტირებული საქონლის ჩვენი ადგილობრივი ბაზრის ჩანაცვლება, ეს არამარტო ეკონომიკურად წაწევს წინ, არამედ თვითონ სტანდარტის და ხარისხის აწევაშიც დაგვეხმარება. ის უფრო ეფექტურს ხდის ჩვენს მუშაობას, სულ ერთი პატარა ზარი შეგვიძლია უცბად თბილისის ცენტრში, ჩვენი ქარხნები თბილისის ცენტრში მდებარეობს და ერთი ზარი შეგვიძლია 20 წუთში, 9 საათში მივიღოთ ის პროდუქტი, რომელიც ჩვენი ქარხნის წარმოებისთვის ყველაზე მნიშვნელოვანია. საწარმოში დღეისთვის დასაქმებულია 70-მდე ადამიანი, ძირითადად ადგილობრივი მოსახლეობა. გარდა ამისა, იგეგმება 10-მდე მაღალკვალიფიციური საერთაშორისო გამოცდილების მქონე სპეციალისტების ჩამოყვანაც. თავს კიდე უფრო განსაკუთრებულად გვადარდებს ხოლმე ეკოლოგიის ბედი და აი ესეთი საწარმოები არის კარგი მაგალითი, როგორ შეიძლება შევქნათ ახალი სამუშაო ადგილები და თითოეული ადამიანი არის სწორედ რუსთაველი, ვინც აქ არის დასაქმებული, განმოვითაროთ ეკონომიკა და ამ დროს ეკოლოგიაზეც ყველამ ერთად ვიზრუნოთ. ფაქტობრივად ამ საწარმოთი ხდება იმპორტის ჩანაცვლება კონკურენტუნარიანი პროდუქციით, რომელიც თავისთავად ხდება შესაძლებლობას მისცევს პირველ რიგში ადგილობრივი ბაზარი დააკმაყოფილოს და ჰქონდეს საექსპორტო პოტენციალი. საწარმომ უკვე 30 მილიონ ლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა. უახლოეს პერიოდში ქარხანა დაიწყებს მაზუთის გადამუშავებას, გუდრონს და სხვა ნავთობპროდუქტებს.